ერთმანეთის რაღაცა განსაკუთრებული ისეთი ფორმები აქვთ ძველებს, თან მით უმეტეს. და სიცოცხლე კიდე რა. რაღაცა სიცოცხლე, ხო, რაღაცა სული აქვს თითქოს, ხო? აი მართლა ისე მანქანები არის რა. რომელთან შეგიძლია ისაუბრო. და დედას გებრძები. რომ გიჟი ხარ. აი დედას არა, ჩაუთვლიათ რომ მე გიჟი ვარ. ეგ ხშირად მაგრამ ვისაც არ ესმის და ვინც არ იცის, როგორ შეიძლება რომ ადამიანს მანქანა უყვარდეს, ისეთი ადამიანებისათვის ჩვენ ვართ გიჟები. რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა, მე დილით გამოსულ ვარ, ჩემს მუსტანგთან მისულ ვარ, ესე გადამისვია ხელი, როგორ ახარ? ხალხისთვის ამბობ, თორე მე ზუსტად არა, შენ მოგესმის. ხო და ხელი ესე გადამისვია, როგორ ახარ, რა შვები, მოდი ეხა დავჯდები, აბა ეხა დაგქოქავ, მოდი ცივი არ გავატარო, ცოტა გახურდეს მანქანა და რაღაცა და ვესაუბრები, ვეუნები დღეს, აი აქ მივდივართ, ჩემო გოლდენ ბოი ოქროს ბიჭუნას ვეუნები, ოქროს ბიჭუნა ქვია ჩემს იმას მუსტანგს, ეგ ნუ იცის ყველა, ვინც მე მიცნობს რა და აბა დღეს აი იქ მივდივართ, დღეს აქ მივდივართ, აი ხვალ იქ მივდივართ და გეგმებს ერთად ვაწყობთ რა. როგორც ადამიანი ისე მყავს მიღებული რა. ეგრე არის, კი.